ამ დღეებში ალეკო ელისაშვილს ჩვენ ვუსმენთ და ის ერთი მხრივ ის რომ თქვენ გადანაშაულებთ ამაზე არ შევჩერდები მე მაინტერესებს აი გადათვლის მეთოდოლოგიაზე გადათვლის საკითხზე აი გვითხრაო ჩვენო ქართულმა ოცნებამო კობახიძემ რომელიც სულ სხვანაირი იყო იმ შეხვედრაზეო გვითხრაო რომ მოდით აი გადავითვალოთ ისე როგორც თქვენ გსურთ და თუ 1%-იანი ცდომილებაც იქნება შედეგთან რიგარეში არჩევნებზე წამოვალთ. აი მაინტერესებს და ხო შეგვიძლიაო ჩვენო აი ხო ვამბობთ რომ გაყალბდაო და დავუმტკიცოთ. აი მაინტერესებს ეს რა არის, რა საუბარია ეს? აი აი ეს საუბარია ეს ოღონდ პერიფრაზით, სადაც იკარგება შინაარსი. ჯერერთი ორ კობახიძეზე მინდა თქვა, მე ადრე მახსოვს რომ ორი რუსეთი იყო ის რაღაც, ისეთი რუსეთი ეს რა, ხო ორი კობახიძე გაჩნდა ერთი, კარგი რომელიც ალეკოს ელაპარაკება და ცუდი რომელსაც ჩვენ უსმენთ. გარეთ რომელიც ყველას ეუბნება ელისაშვილის ჩათვლით რომ ფეხებზემ კიდევ ვინ შემოხვა, თუ რამეს ვიზავთ, შემით ვიზავ, თქვენ საერთოდ მჭირდებით და განცხადებას თუ დაწერთ, იქვე შეგიწყვეტავთო. და ამას მოყვა მე ელისაშვილის მხრიდან აი ეს სპიკერობა ივანიშვილის რეჟიმის სამარცხვინო აბსოლუტურად. ეხლა რა შეგემოს, ეს არის იგივე გზავნილის ნაწილი, რომ აი ამ სახით გადავთვალოთ პროტოკოლები და თუ იპოვეთ დიცტომილებას კომისია შევქმნათ, შემოდით პარლამენტში, მოახდინეთ ლეგიტიმაცია ამარჩევნების. მე რა ჩვენ იქ შევქმნით კომისიას. აა ეს კომისია რაღაც აი ამ ნიშნით თუ ამ წესით დაითვლის და თუ ჩვენ ანუ მან რა იგულისხმა, თუ ჩვენ დაგეთანხმებით რომ ამ კომისიის დასკვნა სწორია, მაშინ ახალი არჩევნები სადაც უმრავლესობა მათ ექნება. აი ბატონო გიგა, ჩვენ კომისიაში უმრავლესობა ტექნიკურად ვერ ექნება ოპოზიცია იმას უმრავლესობას, მაგრამ ჩვენ გვახსოვს წინა კომისიის მუშაობაც კი, ხო? სადაც კომისიის უნდა მუშაობს ტი. რომელსაც მე უმრავლესობა მოყვა. ანუ ისინი გეუბნებიან რომ ჩვენ უნდა დავეთანხმოთ ამას. არ ძახე, მაგრამ მე ეს მოხდება, იმიტომ რომ მაშინ ესე მოხდა და ზოგადად ამ თამაშში შესვლა რომ ჯერ შენ ლეგიტიმაცია მოახდინე იმისი, რაც მიგაჩნია მოპარ. ანუ პარლამენტში შემოდით და მერე ვქნა თუ ამას ამბობენ, ხო? არა, ელისაშვილი ამბობს რომ რაღაცა გადათვლის მექანიზმებზე გველაპარაკებიან კიდევ და რამე სხვა მექანიზმი არის. შეიძლება იყოს 1000 სისულელე, აი ესეთი რომ უბრალოდ გითხარ რომ აი ხა, ხო ხედავთ, აი ახლოს ვარ შეთანხმებასთან, შემოდით პარლამენტში. და მე რა სადღაც ეს გაიჭედა. თუმცა აი სწორედ ის კომისია რომ გავიხსენოთ, ბატონო გიგა, ნახეთ, იქ თქვენ გქონდათ ეფექტი საზოგადოების ინფორმირების პროცესში და რატომ არ იყო მაგალითად ესეც ერთ-ერთი მეთოდი, რომ თქვენ დაგიდასტურებდათ ამას თუ არ დაგიდასტურებდათ ამას, შემდეგ უმრავლესობა, ხო? თქვენ შეძლებდით რომ საზოგადოებისთვის გეთქვათ, გეჩვენებინათ ზუსტად რა შეიძლება და ხო რა ფაქტებია განსხვავებით? ეხა რა ფაქტები გვაქვს? ეს ფაქტები არის აბსოლუტურად საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანები არჩევნებში ჩატარდეს და შესვლა პარლამენტში არის ლეგიტიმაცია და ჭკუაშვილმა მოგატყუონ ესეც საბავშო რა ქვია შამათი უნდა ჩაგისვან რომ შემოდი და მერე ვნახოთ აი კომისია იქნება და რაღაცა თითქოს ამ ხო ეს ნიშნავს რომ აღიარეთ ეს პარლამენტი თქვენ და არჩევნებში ამიტომ ეგ არის მთელი ეს ბოდიში ამ სლენგისთვის ჩალიჩი არის რაზე ერთი გატეხვაზე ოპოზიციის საერთო პოზიციის ასაერთო პოზიციის და ნუ ფორვარდად ელისაშვილი გამოიყვანეს მაგრამ ვერ გათვალეს რომ რახან არ აყვნენ სხვები მათ ან სისტემური პოლიტიკური პარტიები არ აყვნენ ეს ამბავი არ შველის ივანიშვილის რეჟიმს, თუმცა ზოგჯერ არის ხოლმე რომ გამონაკლისიან იმის გამოტყუება ხას უსვავს ვითარებას და არა პირიქით. ანუ ელისაშვილის ესეც აქციელი ერთპარტიულობის ხაზგასმაა და მისი გაქრობა ოპოზიციური ველიდან და არა ივანიშვილის იზოლაციის მოხსნა. მაგრამ რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას თავარს, ხო? ხორავს ქუჩის კომისიისგან პარალელსაც დაუბრუნდები. ამ არჩევნებზე კიდე თქვენ მეორე კარუსელის და ჩაყრის შედეგად მოხდა ეს ამბავი. ჩვენ გავასაჩივრეთ ყველა ის უბანი სადაც იყო დისბალანსიან სადაც ვნახეთ სადაც ჩვენმა დამკვირვებელმა ვთქო გამოიჩინა ნება გულისხმობა ოპოზიციას და რეპუტაციის მქონე სადამკვირვებელ ორგანიზაციებს და 800 უბანი იყო ესეთი. არანაირი შეთანხმება არ ჭირდებოდა იმას რომ აი ეს უბნები გახსნილიყო და გადათვლილიყო. არანაირი ეს იყო კანონით ვალდებული იყო ეს გაეკეთებინა სადაც საფუძველი იყო. ამის ნაცვლად ეს საჩივრები გადაყარეს გა ყოველგვარი განხილვის გარეშე სულელური საბაბებით, ხო? აი ჩვენ შემთხვევაში მაგალითად უარი უთხრეს განხილვაზე, იმიტომ რომ მისამართი წერია სახლის და არა პარტიისო. პარტიის ოფიციალურ წარმომადგენელს უცხო საბუთი ქონა. იქ სადაც გახსნეს 10 უბანი იყო ესეთი ოპოზიციის საჩივრებიდან. თავისი საჩივრების თუ როხსნიდან თავისი შერჩეულს იმას დავიდავენ. იქ სადაც გახსნეს იყო ჯოჯოხეთი, რაც ნახეთ, ხო? აი გახსოვთ ალბათ შეჩურთული სანაგვეში ოპოზიციის ხმები, ან ერთი ოპოზიციის ხმები მეორე პარტიასთან დასშენდა. ეხლა ჩვენ არც ვიცით ამის შემდეგ რა ქნეს იქ ყუთებში, როგორ ამოიმოქმედეს იქ, არანაირი ინსტიტუტი არაა დამოუკიდებელი. თუ ამის ნება არსებობდა ხელისუფლების მხრიდან, რომ ანუ ეს პროცედურა გავიდა იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს, ამასაბო. ჩემი აზრით შესაძლოა სიმართლე ამითი ვერც დადგენილიყო, უბრალოდ რეაქცია ხელისუფლების პირველი არის დასტური რა მოიმოქმედეს, ხო? აი გაცვეთილი გამოთქმა რო არის, რომ ქურც ქუდი ეწვისო.
ანუ თუ ასეთი დამოკიდებულება ქონდათ, ვაჭრობა კი არ ჭედებოდა მას, რაც კანონით გვეკუთვნოდა, ის უნდა მოხდარიყო თავისი. მოკლედ, ხელისუფლება. ანუ თავისით უნდა. ხსნიდა მისთვის სასარგებლო უბნებს, ამაზე იყო თანახმა და არ ხსნიდა უბნებს, რომელიც ადავოდა. ადრესე ქნეს, ადრესე ქნეს. ეხლა არანაირი დეტალური წინადადება როგორ უნდა გაიხსნას, არც ყოფილა, იყო ზოგადი ლაპარაკი, მაგრამ ჩვენი მიმართულება აღარ გვაინტერესებს. არ შეიძლება შეყვე ამ ტიპის რეჟიმს, ამ ტიპის ვაჭრობაში ზოგადად პოლიტიკური გარიგება ზოგჯერ შეიძლება საჭიროც იყოს. თუ თვლი რო ქვეყნისთვის კარგია, მე ამიტომაც იმ ხალხს ვინც მძიმედ ცდება ამ მოლაპარაკებისას არაფერში არ ვადანაშაულებ, ელისაშვილს კი არ დავსხმივართ თავს, ალბათ დააკვირდით არც ერთხელ. შეგნებულად, იმიტომ ჩვენ მიზანი გქონდა ამ შემთხვევაში რომ მაქსიმალური შედეგი სწრაფად მაქსიმალურად სწრაფად მივიღოთ. ჩვენ ცოტა ხნის წინ ივანიშვილის სპიკერი დაუწოდეთ და ხომ თითქოს დასმახსოვრეთ. პირველები არ დავსხმივართ. ან მეტი ეპითეტი, ა პირველი არ დასმახსოვრეთ, ნამდვილად. ამ ბოლო დღეებში ყველა ხნის ხმით თავს, მაგრამ ბოკერია გახდა ელიტარული ნაწილი თავდასხმით. ჩვენ კი არ დავესხით თავს. მან გახსნა პროტი მიუხედავად იმისა რომ ყველასთვის შეიძლება ცნობილი იყოს სხვა სხვა ოპოზიციურ ჯგუფებს ზოგიერთ ოპოზიციურ ჯგუფს აქვს ცოტა განსხვავებული პრიორიტეტები ხო აი როგორც ახლა ბატონი იაგო ხვიჩია თვითონ საუბრობს საჯაროდ ჩემთვის სისტემა უფრო მნიშვნელოვანია პროპორციული თუ იქნება მომავალი არჩევნები და ბუნებრივი ბარიერით ვიდრე ამ არალეგიტიმური არჩევნების გაუქმება და ვადამდელი არჩევნები ეს უფრო მნიშვნელოვანი არისო ჩემი აზრით უმძიმეს შეცდომა მაგრამ ახან მან საჯაროდ თქვა მეც მინდა თქვა და ეს გუშინაც თქვი რომ დიახ, ამაზე ჩვენ უპასუხეთ მეც პირადად, რომ არ გეთანხმებით მძიმე შეცდომა, არ შეიძლება სისტემა გაუთანაბრო, ანუ თამაშის წესების შეცვლა, იმ ფაქტს რომ თამაშის წესებს ვიღაცა არ ღვევს. ხო, ანუ ვიღაცა რომ მოიპარა უმრავლესობის ნება, შენ რო უთხარ რომ მოდი სისტემა გაუმჯობესო და შეკრჩეს, მოპარვა. შეცდომა როგორც მორალურად, ისე პრაგმატულად. ბატონ გიგა, მაგრამ აზრი არ დამთავრებია, მაგრამ ამის მე მივხედოთ, ჩვენ ვთქვით რომ მოდი არ ვიჩხუბოთ, თქვენთვის ხო ეგ არის პრიორიტეტი. გავაგზავნოთ მოლაპარაკებები, ვიღაცისთვის ესა პრიორიტეტი, ვიღაცისთვის ის. და ნუ ნახოთ შედეგი რას მოგვიტანს და თუ მეરે დაშორდება ჩვენი გზები, მეરે ვიკამათოთ. აი მაინტერესებს რას მაგრამ ბატონი ელისაშვილი ქავტონ ინოს პასუხობ. გამოვიდა და მოინდომა ჩვენთან კონფლიქტი რაღაცა smoke screens რო უძახიან, ხო ეს ბოლი რო არის. ამ ბოლის შექმნა ერთად გაამართლებდა თავის თანამშრომლობას ივანიშვილის რეჟიმთან. ასე რომ ჩვენი თავდასხმა კი არის, ჩვენ არის გავიგეთ. აი ელისაშვილს არ ვიცი ხუებზე რას ფიქრობთ კონკრეტულად, მაგრამ ელისაშვილს თქვენ განიხილავთ რომ ის უბრალოდ ცდება თუ ოპოზიციაში ფიქრობენ რომ ის ალიანსში შევიდა. ის აღარ არის ოპოზიციაში, არა, ის არ ცდება. არა, მან შეგინებულად იმოქმედა შვილთან. არ თვითონ აღიარებს ამას, ერთ სულ და ერთ ხორც არიან. ყველა გზავნილი იმედის ანუ სამთავრობო პროპაგანდის და შემდეგ სამთავრობის მან გაიმეორა სიტყვას თქვით. რომელი შეგიძლიათ მითხრათ, აი გზავნილებს შორის რა იყო? ჩვენთან მიმართებაში ვიცი, ყველა მეტი რაღაქნან, ამ დასაც გვპირდებიან, მეტი რაღა უნახრან ის უცხო თქვა. ძევლად რო ჩვენ ყავს თელე ოპოზიცია, ეს ხო ზოგადად ივანიშვილის პროპაგანდამ დაიწყო თავიდან. ეს ყველა ჩვენმა რესპონდენტმა თვითონ ეს თქვა ქართულის წევრებმა. იგივე და რაც თავარია, რომ ოპოზიციას ან თუნდაც მის ნაწილს ჩვენი სახით უნდა ჩაშლა და მთავრობა არის მოწოდინებული რომ რაღაცა შეთანხმება შედგეს. ყველა რო ქვეყანა იღუპება და რას შვებით, ანუ და როკო ბახიძე კარგი ადამიანია. თუმცა ელისაშვილი არ არის ერთადერთი ვინც არის რაღაცა იმ მათრიგებში, ვინც თქვენზე ფლათ ესეთი კი ზოგადად საუბრობს, აი დღეს დავით ბერძენიშვილის პოსტი მაქვს მე. მე მაინტერესებს როდის მიხვდებიან ჩვენი ზოგიერთი ოპონენტი, რომელიც ოპოზიციაშია ჯერ კიდევ ან აღარ არის ოპოზიციაში, რომ დიდი კონკურენცია ევროპულ საქართველოს თავდასხმაზე და მათ შორის ჩემზეც და მოთხოვნა და მიწოდება არ შეიძლება რომ ესე აცდეს ერთმანეთს. ანუ ფასი დაეცა უკვე ამისი. დიახ, ბატონ ბერძენიშვილი დღეს დიახ, ჩვენ ვთხოვთ მას ეთერში მონაწილეობა, დღეს არის სურვა სავარაუდოდ ალბათ უფრო მეტ დეტალს შეხმატებს ამ თავის მოსაზრებას, მაგრამ გიგა იწყებს და კვლავ აგებს თქვა მან თავის პოსტში ყველაზე მეტ ცევსაქები გვერდჩიან რესპექტს. რატომ დარჩა მას ესეთი შტაბი შეიძლება პროცესში? ამას უნდა კითხოთ. არ დავსხმივარ თავს, შეცდომა უწოდე მე განსხვავებით ელისაშვილის საქციელისგან რომელიც მართლაც სამთავრობო პროპაგანდის გზავნილებით არის, ანუ თვითონ მოახდინე ილუსტრირება თავის პატრონ მელისაშვილმა, არა ჩვენ. რესპუბლიკელების ამ ცდარ, ძალიან ცდარ გადაწყვეტილებას, ის რომ თქვენ ერთად არის. ერთ ნაწილზე უნდა უპასუხო, ხო? რომ არ გაანულ, არ შეიტანე განაცხად სანამ მოლაპარაკებები წარმატებით არ დასრულდება, უწოდეს შეცდომა და ამას საპასუხოდ მივიღეთ ძალიან არაკორექტული ელისაშვილის სტილში თავდასხმა. და ამ ბატონ ბერძენიშვილს უნდა კითხოთ, რა შეა საქმე, რა აწუხებს მას, უნდა რომ იგივე გზაზე დადგეს თუ არა. ჩემი ამოცანა არ არის არც მათზე თავდასხმა, იმიტომ რომ ჩვენი სამიზნე არის ივანიშვილის რეჟიმი, რომელმაც ფუნდამენტური უფლება წაგვართვა, ცდილობს წაგვართვას და ეს არ უნდა დაუშვათ. ეხლა რა არის შეცდომა, თქვენ ხომ მეკითხებით? შეცდომა არის ნებისმიერ მოლაპარაკებებში შენი მოწინააღმდეგისთვის დემონსტრირება იმისი, რომ განიცდი იმას, რომ არ გითმობენ ისე, რომ მზად ხარ დათმო შენ. იმიტომ რომ ყველა ეს ლაპარაკი რომ აი და ეს მარტო ბატონ ბეძოშვილს არ ეხება, სხვებსაც რომ აი მე აი ელისაშვილი ამით გამოირჩეოდა, რომ კი მაგრამ აი რომ შევდივარ, თუ არ დაგვითმეს მე რა ვქნათ? ანუ როგორც კი შენ პარტიის დასაწყისისას
ასეთი წყალებში თქო თავგანწირით ხარ იმის მიმართ რომ თუ არ დაგიწმეს დამთავრდა შენი ამბავი და წინასწარ გარანტიები გინდა წარმატების და სწრაფის ესე განწირული ხარ მარცხისთვის ანუ აჩვენებ შენ რიგებში სისუსტეს და ასეთ სახელმწიფო რეჟიმთან ჩვენი ქვეყნის როგორც ივანიშვილის რეჟიმია ეხლა დემონსტრირება ოპოზიციის მხრიდან სიმტკიცის რაც მოხდა კიდევაც მიუხედავად აი ამ 1-2 გამონაკლისისა და ამ ეტაპზე მე არ ვაერთიანებ ელისაშვილთან სხვებს ვინც ცდებიან. იმიტომ ელისაშვილი ღია სამთავრობო პროპაგანდას წარმოადგენს. ცდებიან გირჩი და გირჩის ნაწილი და რესპუბლიკა. და დაუბრუნდა რა. ელისაშვილი ალიანსშია ესენი უბრალოდ ცდებიან. კი, იმიტომ რომ არ მაქვს საფუძველი და არც მიზანი არ მაქვს ვინმეს დაлахივეს როლო. თუკი ეს ადამიანი თვითონ არ ახდენს ილუსტრაციას. მაგრამ დაუბრუნდა მაგთემას რომ ეგ მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს რო დავასრულო. ჯერ ოპოზიცია როცა თქვა და ეს თქვის ყველა ელისაშვილმა ყველაზე რიხიანად და ყველაზე რაღაც სახალხო ფორმით ჩემთვის ძალიან გამაღიზიანებული ფორმითაა ეს მისი სტილია უბრალოდ კარგი ეხა გახსენება რომ ჩართოთ ეხა მისი გამოსვლა მიტინგზე რა რიხიანად ლაპარაკობდა ხო რესპუბლიკელებმაც ყველა გირჩმანც ყველა თქვა რომ ჩვენ ეს არჩევნები ლეგიტიმური არ არის არის გაყალბებული უმრავლესობის ნებას არ გამოხატავს ამიტომ არჩევდივართ სხვა შორის გირჩის ნაწილს კიდე თანმიმდევრობა უფრო მეტად თქონა იმიტომ იძახდა რომ არჩევდივართ იმიტომ რომ სხვები არ შედიან მაგრამ აი ელისაშვილის ხუბი იყო რიხიანები. ამ თვეების განმავლობაში რა შეიცვალა? არაფერი გარდა იმისა, რომ იყო წნეხი. მათ შორის ჩვენს არც შეესო მეგობრებისგანაც, გზავნილების სახით და სხვა ტიპის წნეხი ივანიშვილის პროპაგანდისგან და კიდე შეიძლება სხვა წნეხი რომელიც მე არ ვიცი და არავის ბრალს არ დავდებ. თორე ჩვენი ამოცანისთვის რომ რაც ჩვენ დავიქადნეთ ყველამ, რომ არ დაუშვებთ იმას, რომ ვისაც ძალაუფლება აქვს, თქვას რომ მე ვწყვეტ, რამდენი ხანი ვიქნები ძალაუფლებაში და არა ხალხი, რომ ამას ჩვენ ლეგიტიმაციას არ მოახდენთ. აი ეს არის ხო საწესი წერტილი. თუ შენ ამ მოლაპარაკებებისას პირველივე უარზე ხელისუფლებისგან, რომ იცი რა, აი თქვა ივანიშვილმა, რომ ჩემი წითელი ხაზია. უცებ იძახე რომ ოპ, მე ხელისუფლება მითხრა ოლიგარქმა რომ წითელი ხაზია, ეხლა უნდა მოვიფიქრო ახალი მოთხოვნა, რომელსაც დამეკმაყოფილებენ. ეს არის მარცხის ფორმულა ყველა მოლაპარაკებაში. და ფორმულა ხელმართველობის არჩევნებში ბარიერის დაწევა და ასე შემდეგ იყო მოფიქრებული იმისთვის რომ იქ მიეღოთ პოზიტივი სხვა რაღაცის საფასო. ანუ როგორ არის შეიძლება შენ მე და თქვენ რაღაცას უპირისპირდება თქვენ მე მე ფეხებზე მკიდი არ დავთო. და შენ იწყე ფიქს აი რა შეიძლება თქვა ისეთი რასაც დათმობს. უკვე წაგებული ხარ. საბედნიეროდ ოპოზიცია ამ გაწყობაზე არ არის და დღევანდელი აქტი ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი. რამე წარმატებაზე კი არ შეუბრობ. წარმატება იქნება როცა ადამიანთა არჩევნებს დავანიშნებთ ნორმალურ პოლიპატრონებს გამოვაშვებინებთ, ადმინისტრაციას შევაცვლიერებთ, მე დავამარცხებთ და მე ქვეყანას რა უბედურებას დაუტოვა, იმ უბედურების გამოსწორებას დავიწყებთ. მაგრამ თუ ასეთ სახელმწიფო რეჟიმთან დაპირისპირებისას, როგორც ივანიშვილის რეჟიმია, მტკიცე არ ახარ ფუნდამენტურ საკითხში და არ გესმის რომ მოლაპარაკებისას პირველივე უარზე იმისგან, ვისაც ძალაუფლება აქვს, ეგრევე არ უნდა დაიწყო ახალი ვარიანტების ზებნა, ესე მოლაპარაკებას ვერასოდეს ვერ მოიგებს. საბედნიეროდ ამ განწყობილებებს არ მიყავს საქმე ოპოზიციის შიგნით. საბედნიეროდ ეს არის ის ვინც უმცირესობაში დარჩა, ელისაშვილი საერთოდ აღარ ითვლება ოპოზიციაში და სხვებიც იმედი მაქვს რომ შეუძლებთ. მე კი არა მარტო, სხვები ყველანი ლელო ნაცმაძროვა მათ დარწმუნებას. აი ეს მაინტერესებს. მათ დარწმუნებას იმაში რომ ეს არის დიდი შეცდომა, ასეთი მიდგომა. ანუ როგორც კი შენ ეუბნები ივანიშვილის რეჟიმს რომ უიმე მე მაინც ველოდები რომ ეხლავე დამითო პრამეს და ამიტომ არ ვარ მზად რომ მე რაც თქვი ის სიტყვა შევასრულო. ეს არასოდეს არ მოგიტანს წარმატებას. აი იმ მცდარი ამოცანისთვის რაც აქვს გირჩს. კი ბატონო, ბატონო გიგა. იმასაც ვერ მიაღწევენ თუ სიმტკიცე არ ხდება ოპოზიცია. ანუ ელისაშვილს არ განიხილავთ, ანუ ცალკეა ეს საკითხი თქვენთვის, რესპუბლიკური პარტია და გირჩის ნაწილი, ხო? აი ეს ერთგვარი ჭიდილია თუ რა არის ახლა დანარჩენ ოპოზიციასა და ხელისუფლებაში? აგარ არის ჭიდილი ახლა, ჩვენ ხო გვესმის სრული პარტია. მათ უნდა ჩესვლა. ეს ასეა, ხო? არა, მე ესეთ ბრალდებას სრულისგან თავს ვიკავებ. ისინი ცდებიან და თვლიან, რომ როგორც თვითონ თვლიან ქვეყნისთვის დარწმუნებით შეკავება, ეს აი დავით ბერძენიშვილი მაგალითად გამოცდილი პოლიტიკოსია, ხო, დიდი ხანია პოლიტიკაში, ანუ რაში უნდა და არის? ზედმეტი გამოცდილება არის ხომ, რაც აი რაში უნდა და არის? გამოცდილება აქვს, ბატონ დავით თავის ხორების გამოშ გავლილი ზოგჯერ ცუდი და იმ გამოცდილებით არ უნდა იხელმძღვანელოს ეხა ტალახის როლის და ამ ტიპის ბინძური ბრალდებების, აი ელისაშვილის სტილში. არა, მე ვაძრევ ყოველთვის მეც და ჩვენი გუნდიც ფლიანად და მე მგონი სხვა პარტნიორებ ჩვენი ოპოზიციის. აი რასაც ეჭვის ბენეფიტი ქვია, ხო? რატო უნდა დავაბრალოთ ვინმეს რამე, ხო? ადამიანები იძახიან, ეხა იაგო ხვიჩია, რომელიც უაგრესად ეგზოტიკური პოლიტიკოსია ამ სტილის კარგი მნიშვნელობითაც იძახის რომ მე ვთვლი რომ აი თვითმართობის არჩევნებზე პროპორციული არჩევნები თუ იქნება და შემდეგი არჩევნებში ბუნებრივი ბარიერი თუ იქნება. პროპორციული შემდეგი არჩევნები ისეც არის 24, ხო? მაგრამ ვადამდელი არჩევნები თუ იქნება, რომელზეც თავრობა იძახის არ იქნება, მაგრამ თუ იქნება, უფრო არ იქნება, აი იქაც პროპორციულს გავაკეთებთ. ეხა ეს მე უბრალოდ დიდ შეストრატო მესია, აი რას, მაგრამ კი ბატონო, თვლის ეს კაცი ესე, რომ აი ეს უღირს იმათ, რომ ივანიშვილმა მოიპარა ეხ არჩევნები.
ცდება, მაგრამ ვერც იმას ვერ იღებს, რასაც თვითონ ითხოვს. მესმის, აი ბატონ გიგა, და თან ხო კიდე რესპუბლიკელები გირჩიელი საშუალო. ხელობის ზღვარზე არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხუთჯერ გამიმეორეს უკვე გირჩის ამ ნაწილმა, რომ ნაცმოძრაობა თუ შემოვა, ნაცმოძრაობა თუ შემოვა, თქვა ამ ნაცმოძრაობამ, ასე რომ არა. ეხა უკვე ამის გამეორება მათგან ჩანს იმათ, რომ იციათ, შენ კი იძახე და შეურაცხყოფილი დამოკიდებულება ნაცმოძრაობის მიმართ, ხო? და ნაცმოძრაობის კრიტიკა არ მერიდება არც დღეს, არც გუშინაც ხვა. უღონთ ხო არის დრო ქვეების შეკრების და გაბნევის თუ როგორც არის წმინდა წერილში. ანუ ეხა რა დროს ეგ არის? რა ყვაყერებენ ეს შეურაცხყოფას ამ ხალხს? თქვა ამ ხალხმა, მტკიცეთ რომ არაო. ეხა ესენი უკიდებენ ივანიშვილის პროპაგანდის საქმის კეთება გამოდის, ხო რომ? აი ვნახოთ ერთი გი შეგარყევენ თუ არა და შემოგიყვანენ თუ არა. ამიტომ თქვა ამ ნაცმოძრაობამ რომ არ შევდივართო და უნდა დაანებონ თავი ეხლა აი ამ ამას ჩემი აზრით, მაგრამ მიუხედავად ამისა არ შემაქვს მათ გულწრფელობაში ეჭვი. კი ბატონო, აი გამოდის 6 თუ 7 დეპუტატი, რომელიც ასე ვთქვათ, ჯამი შეიძლება იყოს ამ ყველა პროცესში. იმედი მაქვს რომ არც ეგ არ იქნება. ხო, მაგრამ რა საძლევს ივანიშვილს ეს 6 თუ 7 7 მათ შორის იქ რაღაცებს კონსტიტუციური ცვლილება სჭირდება, ხო? აი CF-თან ივანიშვილს ექსერტ არ აწუხებს. არა, არა, მათი მოთხოვნა რო დაკმაყოფილი ამას იძახის ბატონო, ეს ანუ ეს არგუმენტს აცილებს ბატონი იაგო, რომელიც ბუნებრივი ბარიერის გამოებით არ შედიან. ფაშორის ხუმრობისგან თავს ვერ შევიკავებ. ისე ბუნებრივი ბარიერის მოწინააღმდეგების თავარი არგუმენტი ბატონი იაგო ხუჩია შეიძლება იყოს. მისი ეს ლოგიკა, რომ ბუნებრივი ბარიერი ცოტა მაღალი უნდა იყოს. მაგრამ ამას თავი უნდა დავანებოთ ეს ნახევრად ხუმრობით. ივანიშვილს აინტერესებს მიცეს რამე, რითაც ამ ლეგიტიმაციას მოიპოვოს. იმიტომ რომ ეს კაცი ამ ლეგიტიმაციას მიცეს. ვერა, ვერა, ვერა. მაშინ რა თუნდა? არა, არ უნდა, მეტი უნდა, უფრო ვერ შეძლო. მე მესმის რომ არიან ჩვენ სწორის მემხილებს შორის ისინი, ვინც სულ ისე ახსნა ოლიგარქი ყოველთვის თავისას აღწევს, მაგრამ ვერ აღწევს. ჩვენ უნდა დავასრულოთ უკვე, აღარ დაგვჭირდება პრაქტიკულად. აი უკაცრავად, ვინც ხელი მოაწერა, ეს ამბავი დამთავრებულია, ხო? ეს მივა პროცედურულად ბოლომდე. ხო, სიების ჩახსნა უკვე შემდგარი ფაქტია, რომ უბრალოდ უნდა დაარეგისტრიროს CS-კომ, ამას შეიძლება რამოდენიმე დღე. ამის შემდეგ ისინი, ვინც ფორმალურად დეპუტატები არიან, ისინი შეიძლება განაცხადონ. ამ პერიოდში რამე შეიძლება კიდევ შეიცვალოს. იმედი მაქვს, არა, ეხლა როგორ უნდა დავდო ხის მაგირად თავი, მაგრამ ვერ ხედავ ვერანაირ წინაპირობას იმისთვის, რომ ივანიშვილი მიაღწიოს ამ წარმატებას. ვასრულებთ. აი ბოლომდე კიდევ ერთხელ. ჩვენ არასდროს არ დაგვიმალია, ხო? ძალიან სერიოზული გადაწყვეტება ყოველთვის, როცა პარლამენტში არ შედიხარ. ამიტომ ჩვენ პოლიცაპჭო შეიკრიბა, დიდი ასთავსხობა კი არისო, მაგრამ ამის გააზრება, რომ ეს არის სერიოზული ნაბიჯი და როცა ამ ტიპის რეჟიმს უპირისპირდები, უნდა გესმოდეს რატო აკეთებ ამას. და ჩვენ ვაკეთებთ ამას იმიტომ, რომ ერთხელაც უნდა გავიმეორო ზუსტად ნახევარწუთში ჩავეტევი, შეგუება იმასთან ნებისმიერი სხვა სოუსით, რომ აი სისტემას გამოვასწორებ, იმას გამოვასწორებ, ამას გადავასწორებ. ნებისმიერ სოუსით შეგუება იმასთან, რომ ვისაც ძალაუფლება აქვს და ჩვენ შემთხვევაში ეს არის ოლიგარქი, რომელიც ყველა ინსტიტუტს აკონტროლებს, იპარავს უმრავლესობის ნებას, არის ქვეყნისთვის ბიძგი ორი ძალიან სახმათო სცენარისკენ. ან დიქტატურა, ავტორიტარიზმი და სტაგნაცია, ანუ შეგუება, რომ ყოველთვის შეიძლება ეს რამე მოხდეს და არ შეიძლება საზრიარ აქვს, ან რევოლუცია. და ჩვენ პირველი ხო კატასტროფა არ გვიდა, არც მეორე გვინდა. ამიტომ რომ თქმა რომ იცი რა, მე ხა თამაშის წესებს გამოვასწორებ და ამით მოუგებ ადამიანს, რომელიც გეუბნება, რომ თამაშის წესებს არ ცნობ, არის უბრალოდ ძირითადი, ამიტომ რომ ჯერ უნდა აიძულო ის კაცი, რომ მინიმალური თამაშის წესები ცნოს. ამიტომ არ შეიძლება დათმობა იმის საკითხის, რასაც ხუია ახალი ნორმალური აღჩენა. აა, პოლიტბატიმებზე, აი აქაც, აი ბატონ ელისაშვილზე რო ლაპარაკი იყო, რაში გავსო, რაში იმეორებს ივანიშვილის რეჟიმის გზავნილსო, აქაც აი სრულად უსინდისოთ იყო და ეხა ელისაშვილი დავივიწყოთ ივანიშვილის პროპაგანდას ძიძახის. აა, ციხეში ტოვებთ ამ ხალხს. გაგვიპრავეთ ეს მოპარული არჩევნები, თორედ ციხეში დაგეკეთებ. ანუ პირდაპირ იგონებ რომ ძევალია და ეს ხალხი თვითონაც არ არის თანახმა და ჩვენც არა ვართ თანახმა. ჩვენ მოვითხოვთ მათ განთავისუფლებას და ეს პრინციპული საკითხია. ისედაც და ნორმალური არ არის. ძევლად არ გამოვაყენებ. და გძელდება მოლაპარაკები მარტო ერთ სიტყვით. თუ ივანიშვილის რეჟიმი საერთო ჩართულობებით ჩვენ ვართ მოწადინებულები მოლაპარაკების გაგზელებისთვის და პროგრამის მინა გავაკეთო. ეხა რომ შეწყვიტოს მან ივანიშვილის რეჟიმმა მოუწევს მეორე გაგზელება. მაგრამ ერთი ის არის დათმა მან. ამ ბოლო განცხადებისას კობახიძე ისეთი რამე გააკეთა, ისეთ გაცხრება გააკეთა ნაცნობმოძრაობასთან დაკავშირებით. პირდაპირ პუტინის რუსეთის სცენარი, რეგისტრაციის გაუქმება, თავარი, ეხლა აი ამ მათი მანიპულების შედეგით ოფის ვარ. ამ გზაზე თუ დგას, თუ ამიზე უარს არ იძახის, მაშინ შეიძლება მოლაპარაკებები ვერ გაგზელდეს. გმადლობთ. იმიტომ რომ ეს გზა სხვა გზაა. კი ბატონო, გმადლობთ, გიგა ბატონო, ჩვენი სტუმარი.